დღეს მინდა ერთ ძალიან ჩვეულებრივ, მაგრამ მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრო. როგორ შეიძლება ადამიანს იმდენი ბოღმა და სიბოროტე დაუგროვდეს, რომ სრულიად უცხო ადამიანს გვერდზე მხოლოდ იმისთვის შევიდეს, რომ აწყენინოს. შეიძლება ვიღაცის საუბარი არ მოგწონდეთ, გარეგნობა, ჩაცმა ან საერთოდ მისი კონტენტი. ეს ყველას უფლებაა, მაგრამ რატო გგონია, რომ ამის გამო ადამიანის შეურაცხყოფა ნორმალურია. რამდენჯერ უნდა დამეკომენტაროთ ხალხნო, რომ ეს ჩემი გაუმართავი საუბარი არ მოგწონთ. ადრე მსგავსი კომენტარები მართლა მწყინდა. დღეს კი აღარ მივხვდი, რომ სხვისი სიტყვები მხოლოდ მასზე მეტყველებს და არა ჩემზე. თუ ვინმე არ მოგწონთ, უბრალოდ ნუ უყურებთ ინტერნეტი სავსეა სხვადასხვა ადამიანებით და აუცილებლად იპოვით იმას, ვინც თქვენთვის საინტერესო იქნება. მაგრამ სხვისი დამცირება არასდროს გახდეს ადამიანს უკეთეს. მინდა ყველამ ერთი რამ გავიაზროთ, ეკრანის მეორე მხარესაც ჩვეულებრივი ადამიანი ზის, ისეთი, რომელსაც აქვს ემოციები, ოჯახი, გრძნობები და შეიძლება თქვენი ერთი დაუფიქრებელი სიტყვა მთელი დღე გაჰყვეს. საბედნიეროდ დღეს სხვისი ცუდი სიტყვები ჩემს განწყობას აღარ განსაზღვრავს. მაგრამ ვიცი, არიან ადამიანები, რომლებსაც ეს ძალიან სდგენთ. ამიტომ სანამ რამის დავწერთ, ერთი წუთით დავფიქრდეთ. მართლა საჭიროა თუ უბრალოდ შეიძლება გზა გავაგრძელოთ. სიკეთე არჩევანია, პატივისცემაც არჩევანია და მგონია ორივე ძალიან გვაკლია. და ბოლოს ერთი რამ მინდა გითხრათ. ვიცი ყველას მოსაწონი ვერ ვიქნები და სიმართლე რო გითხრათ არც მინდა, ყველას თავისი გემოვნება და აზრი აქვს და ეს სრულიად ნორმალურია. მაგრამ ერთი რამ ნამდვილად შეგვიძლია ერთმანეთს პატივი ვცეთ, სიტყვებს ძალიან დიდი ძალა აქვს. შეგვიძლია იმ სიტყვებით ვიღაცას დღე გავულამაზოთ და შეგვიძლია პირიქით უმიზეზოდ ვატკინოთ. ამ პატარა ცხოვრებაში ისედაც იმდენი სირთულეა. მოდი ერთმანეთის ლანძღვაში და სიძულვეში ნუ დავკარგავთ დროს. უფრო მეტი სიკეთე გავაკეთოთ, მეტი ადამიანობა გამოვიჩინოთ და ვეცადოთ ბოროტების გარეშე ვიცხოვროთ. მერწმუნეთ, სიკეთე არასდროს იკარგება. მოკლედ ამის თქმა მინდოდა, ცოტა ვიდეო გამიგრძელდა და ბოდიში გიხდით, მაგრამ აუცილებლად უნდა მეთქვა. ჩემს პოსტებზე უმეტეს შემთხვევაში ალბათ უარყოფითი კომენტარები მოყვება, მაგრამ უკვე აღარ მოქმედებს ჩემზე. თან რა არ მესმის, იცი? აი ეს ხო ჩვეულებრივი საკვებია, საკვების გამო ადამიანს რატო უნდა დაუწერო ცუდი კომენტარი? რამე არ მოგწონს, ასე არ ამზადებ, ასკროლე რა. რა სახელსაც გვინდა იმ სახელს დავარქმოთ ნებისმიერ კერძს, როგორც გვინდა ისე მოვამზადებთ. ჩვენი ნება, რაღაცა ასე არ მზადდება, ისე არ მზადდება, რაღაცას დაუმატებთ, რაღაცას მოვაკლებთ. ანუ ვინმე სამზარეულოში გივარდებათ და გეუბნებათ, რომ ესეც არ გააკეთოთო? მოკლედ არ ვიცი რა, ის ვიცი, რომ არ ღირს რაღაცის გამო ადამიანს შეურაცხყოფა მიაყენო, განსაკუთრებით საკვების გამო. მოკლედ მე მაინც ყველა მიყვარხართ, თუ გინდა ცუდი დაწერეთ, თუ გინდა კაი დაწერეთ, გაგიმარჯვოთ ღმერთმა. ამ ყველაფერზე ერთი გუშინდელი კომენტარი გამახსენდა, რო არ ვთქვა არ შემიძლია. რატომ უნდა დაგიტოვოთ კომენტარი, რისი ღირსი ხარო? რატო ითხოვ ჩვენგან კომენტარებსო? ანუ ფასიანი რო იყოს კიდე მესმის. მაგრამ უფასოა ხალხო. თან ერთი კომენტარი, თქვენ არაფერს გაკლებთ, ჩემთვის კიდევ მნიშვნელოვანია. თან ისეთი უხეში ტექსტი იყო, აი არ ვიცი რა. კარგი რა ვიმე ფულის ჩარისხვას ხო არ გთხოვთ. ყველაზე არ ვსაუბრობ, ყველამ არ მიიღოთ. ვინც გვერდში მიდგახართ და ვინც მიკომენტარებთ და ჩემს პოსტებს აზიარებთ, ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ კიდევ ერთხელ. ვისაც კიდევ ერთი კომენტარი გენანება, თან ლაიქი, არა უშავს. შეინახეთ გამოგადგებათ. კარგი გვეყოფ ახლა საუბარი, დავასრულოთ. თუ რომელიმე რეცეპტი იყო თქვენთვის საინტერესო, მკითხეთ და აუცილებლად გიპასუხებთ. უბრალო მარტივი და გემრიელი სადელია ჩემთვის. კარგი მოკლედ ახლა წავედი და გემშვიდობებით, თორე ძალიან ბევრი ვილაპარაკე. წარმატებული და ბედნიერი დღე მინდა გისურვოთ, რა თქმა უნდა, ყველას. ზუსტადაც რო ყველას. აი იმათაც ცუდ კომენტარებს რომ მიწერენ. აბა ჰე, გემრიელად მივირთვით.